21 საუკუნე ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი იყო ვანის მუზეუმისთვის და არა მხოლოდ მუზეუმისთვის, მთლიანად ვანისათვის. ეს შეგვიძლია რაღაცნაირად სამ ნაწილად დავყოთ. პირველი ეს იყო უმნიშვნელოვანესი აღმოჩენები. ხა 21 საუკუნე კი ღერს, მაგრამ სინამდვილეში 2000 წლეული წელია, ძალიან მოკლე პერიოდია ამ ხელა გარდაქმნებისათვის. ეს პირველად მოხდა, პირველი ესეთი უმნიშვნელოვანესი ამ საუკუნეში იყო ძალიან დიდი აღმოჩენები 2003, 2004, 2007 წლებში. მეორე ასეთი უმნიშვნელოვანესი იყო საერთაშორისო გამოფენები და საერთაშორისო კიდევ ერთხელ აღიარება უკვე გამოფენების და ძალიან დიდი წარმატება პოვა საერთაშორისო საზოგადოებაში ამ გამოფენებმა და მესამე ეს არის და აი თითქოს დააგვირგვინა ყველაფერი მუზეუმის რეაბილიტაციამ. ეხლა ეს თვითონ რეაბილიტაცია თქვენ ყველას ინტერაქტივი გაქვთ გამოფენასთან და გექნებათ და ნახავთ თუ რა საოცრად ყვება ამ უნიკალურ პერიოდს ეს გამოფენა თავის სამეცნიერო უდაო ძალიან საინტერესო კონცეფციით და სრულიად უნიკალური კოლექციით. მუზეუმი ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში არის კოლექცია, არტეფაქტი, მაგრამ მის უკან, ასე ვთქვათ, სცენის უკან ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები იმალება, რომელიც ესე ვიზიტორისთვის შეიძლება თვალშისაცემი არ იყოს, მაგრამ დამიჯერეთ უდიდესი მნიშვნელობა აქვს სამეცნიერო შესწავლისათვის. 21 საუკუნე ბევრ ამას გვავალდებულებს მეცნიერებს. თუ დააკვირდებით, მოხდა მაგალითად ზუსტი და ფუნდამენტალური მეცნიერების ჰუმანიტარიზაცია და პირიქით ჰუმანიტარული მეცნიერებებში მოხდა ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერების დისციპლინების ინტეგრაცია. ამის გარეშე დღევანდელი მეცნიერება მოკლებულია ძალიან ბევრ ამას. ეს ასე ვთქვათ, გვავალდებულებს მეცნიერებს, რომ სწორედ ესეთი მიდგომით შევისწავლოთ ესა თუ ის არქეოლოგიური არტეფაქტი. სულ ცოტა ხნის წინაც კი, მაგალითად, ბოლო აღმოჩენა, როდესაც მოხდა 2007 წელს, ჩვენ როდესაც ეს უნიკალური ბრინჯაოს საგანძური, ჭრაქები, შუბისპირები, ამ აღმოჩენის შემდეგ ჩვენ სამეცნიერო კვლევისათვის და რესტავრაციისათვის თანამშრომლობა გვქონდა ამერიკის შეერთებული შტატების მეტროპოლიტენის მუზეუმთან და კპოლგეტის მუზეუმთან. სწორედ მან მოხდა გარკვეული ნივთების რესტავრაცია, სამეცნიერო კვლევა. დღეს ამ რეაბილიტაციის შემდეგ უმნიშვნელო ჩვენთვის ძალიან საინტერესო რამ რაც მოხდა, ეს არის, რომ სრულად აღიჭურვა 21 საუკუნის მოთხოვნის შესაბამისად სარესტავრაციო კვლევითი ლაბორატორია. ანუ ეს აღარ არის მხოლოდ მუზეუმი, ეს არის თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ანტიკური კულტურის კვლევის საერთაშორისო ცენტრი, სადაც ნებისმიერი რანგის ქვეყნის მეცნიერი ჩამოვა და ზუსტად ისეთივე კვლევებს ჩაატარებს, როგორც ჩვენ შეგვეძლოს სულ რამოდენიმე წლის წინ ოკეანის გადახმა. მაგალითად, ერთ-ერთი სარტყელი, რომელიც ახლა წარმოდგენილია ჩემს ფონად, ეს არის 2004 წელს აღმოჩნდა ეს სარტყელი 24 სამარხი მეცნიერებმა კარგად იციან, მდიდრული სამარხი არის, სადაც იყო 500-მდე ოქროს ნივთი, 17000-მდე ფერადი თვლები და ეს ვანი ყველა ვიცით ოქროთ მრავალი, მაგრამ ასევე აღმოჩნდა, რომ ვერცხლი და სხვა ლითონითაც მრავალი ეს ბოლო აღმოჩენებმა დაგვიდასტურეს და როდესაც მე მქონდა ეს ბედნიერება, რომ ამ გათხრების დროს ვიყავი მონაწილე როგორც რესტავრატორი. და როდესაც გაითხარა, იმდენად იყო ეს ვერცხლი დაფარული ჟანგეულით, რომ აბსოლუტურად შეუძლებელი იყო იდენტიფიცირება, რა ლითონთან ჰქონდა საქმე. აქედან გამომდინარე, დეპოზიტიდან ამოღების შემდეგ წავიღეთ იქ მუზეუმში, შემდგომ ტრანსპორტირება მოვახდინეთ აი ამ მუზეუმში, ამ სარესტავრაციო ლაბორატორიაში, ქიმიურ სარესტავრაციო ლაბორატორიაში. აქ მოხდა განსაზღვრა, აქ დაიგეგმა შემდგომი რესტავრაცია და მეორე ეტაპი იყო უკვე შემდგომი კვლევისათვის ამერიკაში, ვაშინგტონში, სმიცონის ინსტიტუციის ფრერ საკლერის გალერეაში მოხდა მისი შემდგომი კვლევა და კონსერვაცია. დღეს უკვე ეს ჩვენ შეგვიძლია და სწორედ ამ აღჭურვით რეაბილიტაციის შედეგად ჩვენ გვაქვს ის აპარატურა, რომელიც არანთუ ლაბორატორიაში შევძლებთ, არამედ გათხრის დროს ინსიტუ შეგვიძლია ვნახოთ რა ლითონია. პირდაპირ აპარატი ყოველგვარი დესტრუქციის გარეშე გვაძლევს ჩვენ ამა თუ იმ არტეფაქტის ქიმიურ შედგენილობას და ეს ერთის მხრივ
მეცნიერებისთვის არის მნიშვნელოვანი და მეორეს მხრივ არანაკლებ დამიჯერეთ თვითონ კულტურული მემკვიდრეობის დაცვისთვის. ნებისმიერ განსხვავებულ მასალას სხვა მიდგომა ჭირდება პირველადი შეხების დროს. მაგალითად, სწორედ ამ ვერცხლის სარტყელზე მინდა მოგახსენოთ, რომ საერთოდ ვერცხლი ყველაზე სუსტია. როდესაც ის ჰაერთან ურთიერთობაში შედის, შეიძლება მომენტალურად ფრთხილად წავიდეს. ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილეა ჩვენ ამ აღჭურვით, ამ დღევანდელი მონაცემებით, ლაბორატორიით შეგვიძლია ყოველგვარი რისკის გარეშე უკვე დეპოზიტში გამსაზღვროთ რა მოქმედებები განვახორციელოთ და რა იყოს შემდგომი ეტაპები. ეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს ჩვენს დიდ თანამშრომლობას ჩვენს პარტნიორ უცხოელ ინსტიტუციებთან. პირიქით, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება სრულიად ახალი ეტაპი, როდესაც თვითონ ჩამოვლენ დიდი სიხარულით და შემერთებით ვანის არქეოლოგიურ მუზეუმში და თქვენ მოწმე გახდებით არაერთი ძალიან საინტერესო სამეცნიერო პროექტის და არაერთი ძალიან დიდი აღმოჩენა.